არ ვამბობთ იმას, რომ არ არის უკანონო ჭრა, ვამბობთ, რომ არის უკანონო ჭრები, შესაბამისად, იმიტომაც დგება მათ მიმართ რაღაც გარკვეული პასუხისმგებლობის საკითხი. და ამიტომ მოუწოდებ ზუსტად მოსახლეობას, რომ თავი შეიკავონ და ყველაფერი შეიძლება გაკეთდეს კანონის ჩარჩოში. ჩვენ სამმართველოს ბორჯომის სატყეო უბანზე, ისე როგორც სხვა რაიონებში. გვაქვს გამოყოფილი რესურსი იმდენი, რომ დავაკმაყოფილოთ ადგილობრივი მოსახლეობა. ჩვენ შეძლების დაგვარად მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ აღკვეთოთ დანაშაული. ბორჯომის სატყეო უბანს დღეს მდგომარეობით ემსახურება 10-მდე სპეციალისტი. ჩვენ გადასულები ვართ ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობის მომსახურებაზე. ყოფნის ათთანაშაულია. შეძლების დაგვარად ყოფნის. სასურველი იქნება, რომ დაემატოს კადრი, სასურველი იქნება, რომ დაემატოს შტატი, იმიტომ რომ უფრო ეფექტურად და ჩვენს მიერ უფრო ადვილი იქნება ანუ ის რომ მოემსახუროთ, რა თქმა უნდა და მე მოვუწოდებ მოსახლეობას, რომ თავი შეიკავონ უკანონო ჭრებისაგან. ყველა ვინც აი ესე მასობრივად ჭრის დღეს და გონია რომ ამითი უნდა გადაერჩინოს თავის თავი, ეს არა გადარჩენის გზა, ისინი თავის მტრებიც არიან და კოალიცია ქართულოსნები და ჩვენი კოალიციის იდეალები და ღირებულებებიც არიან და ამას ყველას გასაგონად ვაცხადებ. კონკრეტულად ითქვა რომ უნდა შეიქმნას მოხალისეთა ჯგუფები კოალიციასთან და მეტყევებთან კოორდინაციაში და უნდა იცოდნენ მათ ვინ არიან ეს მოხალისეები და მოსახლეობამ მზად არის თვითონ დაიცვას თავისი ტყე. თვითდახმარებას გამოვიყენებთ ამ შემთხვევაში და არც გავაჩანაგებინებთ უკანონოდ არავის, თუმცა არის ძალიან ცუდი სამართლებრივი რეჟიმი ამ ხეთქის ჭრასთან დაკავშირებით, პირდაპირ ჩეკს აძლევენ ადამიანებს და ამით ეძლევათ საშუალება, რომ ხეთქი აფონ და არ ეუნებიან კონკრეტულად რომელი ხის მოჭრა შეიძლება, რომლის მოჭრა არ შეიძლება. ამის შესაძლებლობის საკანონმდებლო ინიციატივები აუცილებლად უნდა დარეგულირდეს ხეთქის ჭრის პროცესი, ეს აუცილებელი საკითხია. აუცილებლად უნდა მოხდეს ტყეში მისავალი გზების ჩვენს მიერვე გაკეთება, რომ ერთ ადგილზე არ მოხდეს მასობრივი ჭრა და აი სანიტარული და საერთო ნორმები რაც არის ტყის ჭრის, აი ამ ნორმებში ჩაჯდეს ხეთქის ჭრა, აი ეს აუცილებლად ჩვენი გასაკეთებელია სახელმწიფოს და სხვა მხრივ, რა თქმა უნდა, თვითონ მოსახლეობის შეგნებას უნდა ცოტა შემოუძახოს და მომავალზე ვიფიქროთ, არ შეიძლება მაგრამ დღევანდელი და ცხოვრება. ფეროპონიანი დამჭერია, წერების დამჭერი. ეს უნდა ეკიდოს თითქმის ყველგან, სადაც არის ნაძვი. იმიტომ რომ თითქმის ყველგან არის. ნაცვლად იმისა, რომ სატყეო მეურნეობა გაეძლიერებინათ წაღვერში 2008 წლის აგვისტოში წაღვერის სატყეო უბანში, რომელსაც იყო 9 კაცამდე მუშაკი, ერთ კაცს ჩააბარეს 9500 გექტარი ტყე და სწორედ ამან განაპირობა ის ამბავი, რომ ფიჭვის ხეთა დგომა, რომელსაც დაახლოებით 50 წლის წინათ რო იყო 50% რაიონში, დღეისათვის არის 16%. აი წარმოიდგინეთ როგორი დაბლა არის. ასევე ცუდ მდგომარეობაშია ნაჯი. ნაჯი თავისი ბიოლოგიური თვისებებით, მიუხედავად მისი მერქნის ფიზიკო-მექანიკური სიმტკიცისა, ძალიან სუსტია და მას ადვილად უჩნდება დაავადებები და ამავე დროს არის ქარხსევადი ჯიშები. აი ამასთან დაკავშირებით მეტი ყურადღება იყო საჭირო.